მაშინ, როცა საბჭოეთის ნამგალს ჟანგი მოსდებოდა და საქართველოს უახლესი ისტორიის ყველაზე ბნელი ჟამი იწყებდა ჩასახვას, ალბათ ვერავინ წარმოიდგენდა, რომ ძალიან მალე, ზუსტად ამ ადგილას, ამ ეზოში, ამ კურთხეულ მიწაზე აღიმართებოდა ტაძარი, რომელიც ჩვენი ქალაქის სულიერ ყოფას ძირეულად გარდაქმნიდა. ეს იოანე ნათლისმცემლის სახელობის საკათედრო ტაძარია. თუმცაღა, ცოტას თუ სმენია იმ საოცარი ისტორიის შესახებ, რომელიც ამ ერთი შეხედვით უბრალო საოცავის მიღმა იმალება. თქვენ წინაშეა ისტორია ტაძრისა, რომელმაც სრულიად შეცვალა ჩვენი ქალაქის საზოგადოებრივი გეზი. ისტორია დიდოსტატისა, რომლის მარჯვენამ ჩვენს ქალაქს სულისმიერი სამყუდრო აჩუქა. ეს მამა ამბაკუმის ისტორიაა. მღვდელმონაზონი ამბაკუმი, ერისკაცობაში შალვა სანიკიძე, დაიბადა 1953 წლის 23 თებერვალს, კარლოს სანიკიძისა და ნელი გვალიას ოჯახში. ჰყავდა ერთადერთი, უმცროსი ძმა ზურაბი. 1959 წელს სწავლა დაიწყო ქალაქ სენაკის პირველ საშუალო სკოლაში. 1969 წელს სკოლის წარმატებით დასრულების შემდეგ თბილისის პოლიტექნიკურ ინსტიტუტში ჩაირიცხა, ინჟინერიის ფაკულტეტზე, რომელსაც საღამოობით ესწრებოდა. დღისითკი სხვადასხვა სამუშაოთი იყო დაკავებული. ინსტიტუტის დასრულების შემდეგ მშობლიურ ქალაქს დაუბრუნდა, სადაც სოფელ ნოსირის რკინა-ბეტონის კონსტრუქციების კომბინატში დასაქმდა, ჯერ ოსტატის, შემდეგ კი მთავარი ინჟინრის თანამდებობაზე. ძალიან მალე კი კომბინატის დირექტორად დაინიშნა. თანამშრომლები შალვას ახასიათებდნენ როგორც ერთგულ და შრომისმოყვარე ადამიანს, რომელიც მუდამ მზად იყო დახმარების ხელი გაეწვდნა ირგვლივ მყოფთათვის. ინსტიტუტში სწავლის დროს იგი მომავალ მეუღლეს, მანანა ესებუას შეხვდა, რომელიც იმ დროს პედაგოგიური ინსტიტუტის სტუდენტი იყო. 1976 წელს დაქორწინდნენ. ქორწინებიდან ერთ წელიწადში, 1977 წლის 22 ოქტომბერს შეეძინათ პირველი ვაჟი, კახა. 1980 წლის 7 იანვარს კი მეორე ვაჟი, ირაკლი. ორივე მათგანმა დაასრულა პირველი საშუალო სკოლა და იმავე წელს თბილისის პოლიტექნიკურ ინსტიტუტში ჩაირიცხა. კახა ინფორმატიკის, ხოლო ირაკლი ენერგეტიკის ფაკულტეტზე. როგორც ქალბატონი მანანა იხსენებს, მათ ძალიან ბედნიერი ოჯახი ჰქონდათ. ცხოვრობდნენ ლაღად, ოჯახურ იდილიაში. 1997 წლის 22 ოქტომბერი, კახას დაბადების დღე. ოჯახის წევრები და მეგობრები ძვირფასი ადამიანის დაბადებას აღნიშნავენ. ყველა ბედნიერია, ყველას გულწრფელი ღიმილი დასთამაშებს სახეზე. ყველას უხარია, რომ 20 წლის წინ ქვეყანას კახა მოევლინა. მაგრამ ხანგრძლივეს სოფელი გაახარებს ვისმე განა. ბედნიერმა წლებმა დიდხანს ვერ გასტანა. ამ დღიდან რამდენიმე თვის შემდეგ სანიკიძეების ოჯახში საზარელი ტრაგედია დატრიალდა, რომელმაც მთელი ქალაქი შეძრა. 1998 წლის 23 იანვარი. თბილისიდან საახალწლოდ დაბრუნებული კახა მეგობრებთან ერთად ქალაქში სეირნობდა, როცა შეამჩნია, როგორ ჩაგრავდნენ ერთ ახალგაზრდას ქუჩაში.
კახა გამოიქომაგა მას. ურთიერთშელაპარაკება მწვავე დაპირისპირებაში გადაიზარდა. რა დროსაც მას ცივი იარაღით მძიმე ჭრილობა მიაყენეს. ნაჭრილობები იმდენად მძიმე აღმოჩნდა, რომ კახა იმ საღამოსვე გარდაიცვალა. ამ დროს ის მხოლოდ 20 წლისა იყო. ტრაგედიამ კახას ოჯახსა და მეგობრებზე ღრმა კვალი დატოვა. ერთ დროს ბედნიერ, უდარდელ ცხოვრებას მოულოდნელად მიწა გამოეცალა და საზარელი უბსკვლისკენ დაიძრა. ცხელგულიანი ბიჭები კახას ღირსების დასაცავად მზად იყვნენ ყველზე შური ეძიათ. მაგრამ კახას გასვენების დღეს შალომ მოიხმო ისინი და დააფიცა, რომ ამ საქმეში არ გაერეოდნენ, რადგან ამგვარად კახას სულს ისინი ვერ შეეწეოდნენ. მან განაცხადა, რომ თავად მოაგვარებდა ყველაფერს. დიდი სულიერი ჭიდილისა და ვნებათა ღელვის შემდეგ შალომ მიიღო გადაწყვეტილება, რომელმაც ყველა გააოგნა. საიდან გავიცანი მე, ბატონი შალვა, რომელზუნი ამბაკუ. ეს იყო 98 წლის ბოლო იყო სადღაც. ჯოსენაკში მსახურობდი, მაშინ მოვიდა ჩემთან, მისი სიმამრის 40 იყო. და მხოლოდ გავიცანით ერთმანეთი და წაყოლოდი და რაღაც იქ. რაც ძალიან ისეთი თბილად. რაც გავიცანი, რაც კარგი სტაბილურობა დატოვა ჩემზე და არ გასულა რამოდენიმე თვე და ეს ტრაგედია შეემთხვა ოჯახს, რაც მოხდა. კახას გარდაცვალება ტრაგიკულია. ისევ შალვა მოვიდა ჩემთან. მე არ ვიცოდი ახლა ეს ვინ იყო, რა იყო და გამახსენა საკუთარი თავი, მე თქვენთან ვიყავიო რამოდენიმე თვის წინ და აი ასე რაღაცა შეემთხვა. მაგრამ საოცარი იყო რაღაც ისეთი სიმშვიდე ახლდა ადამიანს, საუბრობდა თავის შვილის გარდაცვალებაზე. ეს აი წინა დღეს მოხდა არ იყო ამბავი. რაღაც გამიკვირდა მე, აი ასე დროს მამები არ მოდიან საერთოდ, როცა შვილი გარდაეცვალა და მოდის ან მეზობელი ან რაღაც ათესავე. თხოვა წაყოლოდი და პანაშვილი გადამიხატა მე-13 დღეს. აქედან აქ უფრო დავახლოვდით უფრო ერთმანეთს და მე განვიცდი ძალიან, იმიტომ რომ ასე ტრაგიკული შემთხვევა პროსის შვილი 22 წლის მაწვილი ზაში მივიდოდი, ფიქრობდი რა მეთქვა, როგორ მეთქვა. იქ რომ მივედი და პანაშვილი გადავიხადე, ისეთი სიმშვიდე იყო, ჩემს გარშემო და ისეთი სითბო გამიკვირდა. რომ არა, ეს არ იყო სტანდარტული ქცევა მშობლისა, როგორც ბატონი შალვა იქცებოდა მაშინ. მე წესის აგება, მე ეს 40 დავახლოვდით და ასე წავიდა. ბატონმა შალვა მითხრა ასეთი რაღაცა, რომ ასეთი რაღაცა მაქვს ჩაფიქრებული, რომ ჩემი შვილის სულის საუხად ტაძარი ავაშენო სენაკში და მე გამიკვირდა ახლა ძალიან კარგი აზრია მე უთხარი, მაგრამ თქვენ გაქვთ ამის ფინანსური საშუალება, რომ ეს გააკეთოთ. მე არ მაქვს ამის საშუალება, მაგრამ მე მაქვს ღვთისმეტი და ვიცი რომ მას შევძლებ. და საიდან გაგიჩნდათ ეს იდეა, ნუ თავიდან ასე მქონდაო, რომ შვილის ძიებაზე ფიქრობდიო გულში. აი ეს დისხას არ გასტანაო ამან. უცებ რაღაც გული გამითბაო და მივხვდი რომ ეს დიდი უაზრობაა. და წამოვიდაო იდეა ამის საპირისპიროდ. როგორც ამაზე ვარ ვიტყვიო შვილის ძიებაზე, წამოვიდა იდეა რომ დასდას ხო არ აშენებ. ეხლა რა მოვლენა მოხდა? ბატონი შალვა ბრუნდება სასაფლაოდან, შვილის სასაფლაოდან, 40 არაა ჯერ. და გზაზე შეხვდა მეუფე გრიგოლი, მაშინ მეუფე გრიგოლი იყო, ფოთის ეპისკოპოსი ლევანდელი. მართველი ეპისკოპოსი იყო ჩვენი. გააჩერებინა, თხოვა გააჩერა, ეპისკოპოსი და მივიდა, კურთხევა აიღო და უთხრა თავის ტრაგედია რაც შეემთხვა. და უთხრა რის გაკეთებას უნდოდა. და მეუფეს არაფერს უთქვია, ჩამიხუტაო. და ღმერთმა ხელი დამოცაო რა ამ საქმეზე და აქედან დაიწყო. დიახ, სწორედ ასე დაიწყო. კახას სიკვდილი გარდამტეხი წერტილი აღმოჩნდა შალვას ცხოვრებაში. მან დიდი ქართეხილის მიუხედავად მოახერხა და უარყო თავი თვისი. უკან მოიტოვა ვნება შურის ძიებისა და ფერი იცვალა. სწორედ ამ დროს იშვა შალვას სულში ჭეშმარიტი ქრისტიანი, რომელმაც ღვთისკენ მიმავალი გზა გაუნათა მე-11 ჟამის მუშაკს.
იგი მალევე მიხვდა, რომ ბოროტება იქვე უნდა დაიგმოს, სადაც აღმოცენდა, რომ დაუშვებელია მის ალაგზე მორიგი უკეთურების დათესვა. ხო მე რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, აი თუ ადამიანი მიხვდა თავის სისუსტეს და უძლურებას, როგორ იახლოვებს ღმერთი. მიხვდა ბატონიშ შალა რომ აზრი რა ქონდა შურიზიებას, ბოროტებას ვერ ამოფხვრიდი, ფალმას ჩაუნერგა რომ არ გინდა შენეს არ გააკეთო და როგორც ეს გარაცვლა მიიღო, ღმერთისგან წამოვიდა დიდი ძალა და დიდი აი ყველანაირი დახმარება წამოვიდა, სულიერის და ფიზიკურის. მე რატომღაც ასე ვფიქრობ, რომ ჩვენ უფალს ძალიან უყვარდით და გამოგვირჩია ალბათ შეფოუყარ. იმიტომ რომ იცოდა ალბათ მამამ ბაკუმის შესაძლებლობები და კახა გაიყვან აქედან რომ ჩვენი სენაკელებისთვის ეს ძვირფასი ტაძარი აეშენებინა. ტაძრის მშენებლობა 1998 წლის გაზაფხულზე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით დაიწყო. საქმე იმაშია, რომ გასაბჭოებამდე უშუალოდ ქალაქის ტერიტორიაზე ერთადერთი წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი დღევანდელი მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრის მახლობლად მდებარეობდა, რომელიც გასაბჭოების შემდეგ 1924 წელს ღვთისმფრინავმა ხელისუფლებამ დაანგრია და ამჟამინდელი შენობით ჩაანაცვლა. გამომდინარე აქედან, ქალაქის ეს ტერიტორია სენაკის მაცხოვრებლებისთვის მუდამ ასოცირდებოდა საკულტო ადგილთან. მათ შორის ყოველთვის არსებობდა გარკვეული ქვეცნობიერი მისწრაფება, რომ ამ ტერიტორიაზე ერთ დროს ახალი ტაძარი უნდა აგებულიყო. შალვამდე ბევრს უცდია ამ საქმისთვის ხორცის შესხმა, თუმცა ყოველი მცდელობა უშედეგოდ სრულდებოდა. იყო რამოდენიმე მცდელობა იყო წინა წლებში. სხვა განმგებლების დროს, მაგრამ ხალხს და სურვილს ესაბამი არ გასცემენ. მინდოდა აი მოსაველის კუჩის მიმდებარე ძველი დამწვარი პოლიციის აღიარს აღმოჩენებინა ეს, მაგრამ იქ გაბარიტებში ვერ ჩავეტირეთ რა, ესე იგი ის სკვერი უფრო ნაკლები იყო, ვიდრე ჩვენ აღმოჩენებინა ესედა. ამიტომ გადავწყვიტეთ იქ სადაც აშენებულია, მით უფრო რომ ეს ტერიტორია უკვე მომოქმედო კინოთეატრის საზაფხულო კინოთეატრის ნაგებობა წარმოადგენდა და მით უფრო რომ მაშინ ეს ადგილი როგორც ასეთი შედიოდა სახელმწიფოს მმართველობაში, სახელმწიფოს საკუთრებაში, როგორც არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მისცა და აქ რა თქმა უნდა პირველ რიგში დიდი დამსახურება მიუძღვის ბატონ კარეუგლებოაძეს, ზეფანად რაიონის ხელმძღვანელს, რომელმაც გულთან ახლოს მიიტანა ეს იდეა, შენებლობის იდეა და მან ჩაუყარა საბუთური თავისი გადაწყვეტილებით, რომ აქ კანონიერად დაკანონებოდა ეს ადგილი ტაძრის მშენებლობას. უშუალოდ ტაძრის ისტორიის განხილვამდე აუცილებელია გავიაზროთ ისტორიული ფონი, რომლის ირგვლივაც დატრიალდა მოვლენები. 90-იანი წლების საქართველო. საბჭოთა კავშირის დაშლიდან სულ რამდენიმე წელია გასული. ეკონომიკური კოლაფსი, კრიმინალი, უიმედობა, აუტანელი სიდუხჭირე, სახელმწიფო ინსტიტუტების პასიურობა, სამოქალაქო ომის შედეგად განადგურებული ქალაქი. სწორედ ასეთ დროს, ამ ქაოსის ეპიცენტრში, ჩნდება ადამიანი, რომლის გადაწყვეტილება ყველანაირ ლოგიკას ეწინააღმდეგება, მაგრამ არა უფლისნებას. როგორც წმინდა წერილი გადმოგცემს, შეუცნობელ არს გზანი უფლისანი. სწორედ უფლის განგებამ განაპირობა, რომ უკუნით მოსულ ჟამს, სასოწარკვეთილების ბუდეში იმედის ნაბერწკალს დაესადგურნა იმ ადამიანის ხელით, რომელიც ჭეშმარიტების გზაზე დადგა. 1998 წელს შალვამ ჩამოაყალიბა ქალაქ სენაკის მართლმადიდებელ ქრისტიანთა კავშირი, სახელწოდებით მეოხი, რომელშიც გაწევრიანდებოდა ყველა, ვინც ტაძრის მშენებლობაში მიიღებდა მონაწილეობას. შემორჩენილია 52 გვერდისგან შემდგარი ჟურნალი,
სადაც შეხვდებით იმ ადამიანთან თუ დაწესებულებათა ნაწილს, რომელთაც თუნდაც უმცირესი წვლილი მიუძღვით ტაძრის მშენებლობაში. იქნებოდა ეს თანხა, საკვები, სამშენებლო მასალა თუ ფიზიკური დახმარება, არც ერთი მათგანის ამაგი არ გამოპარვიათ ხელმძღვანელებს. სიის ათვლა 1998 წლის 14 აპრილიდან იწყება. პირველ შემომწირველად კი სიმბოლურად კახა სანიკიძე ფიქსირდება. მშენებლობა საოცრად სწრაფი ტემპით მიმდინარეობდა, რაც როგორც უშუალოდ ქალაქში, ასევე მის ფარგლებს გარეთ მცხოვრებ სენაკელთა მზარდი აქტიურობის დამსახურებაა. ვიდეო არქივში შემონახული მასალა ნათლად აღბეჭდავს, თუ როგორი რუდუნებით იღვწოდნენ მშენებლები. ისინი შიშველი ხელებით, ყოველგვარი დამცავი აღჭურვილობის გარეშე, უშიშრად დაავიჯებდნენ ტაძრის კონსტრუქციებზე. უშიშრად, რადგან ერთადერთი საჭურველის სახით სულიწმინდის მადლი ახლდათ თან. ამის დასტურია ის, რომ ადამიანები, რომლებიც აქტიურად მუშაობდნენ ადგილზე, იხსენებენ სასწაულებრივ მოვლენებს, როდესაც მაგალითად მშენებლები გადაურჩნენ სხვადასხვა სიმაღლიდან ვარდნას და უვნებლად წამოდგნენ ფეხზე. ქვებს, რომელთა დაძვრას ჩვეულ მდგომარეობაში 4-ზე მეტი ადამიანიც ვერ ახერხებდა, ტაძრის კონსტრუქციაზე უმალა არ ბენინებდნენ ხოლმე. ამ მოვლენაში რომ დანამდვილებით შემოქმედის ხელი ურევია, მოწმობს ის ფაქტიც, რომ ასეთი მასშტაბის ტაძარი ასეთ მოკლე პერიოდში, 3 წელიწად-ნახევარში აიგო. მით უმეტეს მაშინ, როცა ირგვლივ უმძიმესი სიდუხჭირე და სიბნელე სუფევდა. ეს საოცარი ნიჭი ჰქონდა ორგანიზაციის და ადამიანთან მიდგომა იცოდა, არ ვიცი რა შეუბნებოდა. როგორ ეუბნებოდა. რაღაც მადლი იყო მის, აი ვისანაც მივიდა არავის ვარი არ უთქია მისთვის რამეზე. მე ვერ იხსენა, თქვენ იხსენეთ ბიჭო, ვინო ეს თქვა ბატონო შალავრო, მივედი და ვარი მithra. რა შეუბნებოდა, მაგრამ ახლა ღვთისგან რო იყო ეს იქიდან ვასკვენ რომ წინასწარ იმ ადამიანს ვისაც მიდიოდა გული ესე უბებოდა და წინასწარდებოდა ეს მერტის ჩარევა ეს არის რომ წინასწარ უბობს გულს და დაბრკოლება არ ქონდა ვისაც მივიდა რამე ითხოვა ხუთმაგად მიაგეს. არა მარტო სენაკელები, აი სენაკელები უნდა თბილისში ცხოვრობდნენ, მოსკოვში ცხოვრობდნენ, საზოგადოებრივ ცხოვრობდნენ. გაერთიანა ესენი ყველა. ისინი ერთმანეთთან დააკავშირა. იქ მერე იმართებოდა ტრაპეზები, ეს ერთმანეთს ხვდებოდნენ, იქ მერე მიდოდა ბჭობა, ვინ როგორ, ახლა ბატონი შალამბოდა რომ ახლა ესე იორით მოფენილიც არ იყო, ზოგჯერ მქონდაო წინამდებები, მაგრამ ბიჭვას გადავიწედიო და პირდაპირ გადავდიოდიო შეტევას ვერ რომ ვერ ვაგებინებდი, ვეუბნებოდი როგორ და მერე უკან იხებდნო და რას ქვია აგერა ვარ და რაც ყველა თმობდაო მერე თავის იმას. ამიტომ არის აი თუ ღვთითკეთება საქმე ყოს იოლია და თუ ღმერთისგან კურთხევა არ არის ის უბრალო პატარა საქმესაც ვერ გააკეთებს ადამიანი და ხოხსაც ვერ აიშენებს. დიახ, გზა ნამდვილად არ ყოფილა იაბარდებით მოფენილი, როგორც წმინდა მამები გადმოგცემენ, არც ერთი კეთილი საქმე არ აღესრულების განსაცდელის გარეშე, რადგან სატანური შური წინააღმდეგება ამ საქმეებს. იყო ჟამი ქვათაშეგროვებისა და იყო ჟამი ქვათასროლისა. იყო ჟამი, როცა ადამიანებს ეჭვი შეჰქონდათ ჩალვას კეთილს ინდისიერებაში. მას აბრალებდნენ თითქოს ფინანსური კეთილდღეობის მოსახოჭად აგებდა ტაძარს. ბევრიც უიმედოდ შეჰყურებდა ამ ამბავს. ვერ წარმოედგინათ, რომ დაწყებული საქმე ოდესმე სრულქმნელი სალოცავით დაგვირგვინდებოდა. მაგრამ შალვა ურყევად იდგა, როგორც შუა ოკეანეში სძალი კლდე, რომელსაც არ აღელვებს ტალღების მიმოქცევა. რა არის და ჩვენმა ხალხმა თავის საუკეთესო თვისები გამოავლინა მაშინ. ვიღაცა მაგალითის მიცემ ჭირდება ყოველს ადამიანს მაგალითის მიცემ. რო დაინახეს ეს ადამიანი არ იყო ბოროტი, არ იყო შურიძების მაძე, რაღაცა გაბოროტებული. არ გააბოროტა შურის ტრაგიკულმა სიკვდილმა. ამას შთაბეჭდილება მოახდინა ხალხს. მე ვფიქრობ ამან უფრო იმოქმედა ხალხზე, რომ მიხვდა ეს ანგარებით არაკეთებდა რაღაც სახლის გამო არაკეთებდა მართლა თავის ისე უყვარდა თავის შვილი რომ თავის შვილის რაღაც ისეთ უნდა რომ გამოესყიდა თავის იგი რომ რაღაც მის სულის საუხად საოცარი ენთუზიაზმი ჰქონდა რა ვიცი მე როგორ ფიზიკური ის ჰქონდა არ იღლებოდა აი ენერგია ჰქონდა უკან არ დაიხებდა არაფერს როგორ ის ჰქონდა ღმერთისგან ჰქონდა ეს ძალა ასასაკაც მიადგებოდა გაიტანდა იმას
გააკეთებდა ბოლომდე რა. შესაშურის კონდა რაღაც აი შემართება რა. რამდენიმე თვის განმავლობაში ფინანსური დაბრკოლებების გამო მშენებლობა დროებით შეწყდა. სწორედ ამ დროს გადაწყვიტა შალვამ თბილისში ბინა გაეყიდა და მიღებული თანხით მუშებისთვის ჯამაგირი გადაეხადა. ყურადსაღებია, რომ ფინანსების მოსაზიდად მშენებლობის მესვეურნი არაერთ ხერხს მიმართავდნენ. ჩაატარეს ლატარეა, სადაც სენაკელ ბიზნესმენებს შორის გაათამაშეს ლადა ნივას ავტომობილი. შექმნეს სატელეფონო ცნობარი, რომელშიც გაერთიანდა სენაკელი მოქალაქეების ტელეფონის ნომრები და გასაკიდად გამოიცა. ამას გარდა, ისინი აქტიურად იყვნენ ჩართულნი საქველმოქმედო საქმიანობაშიც. მშენებლობის დროს ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიხსნა უმწეო მარტოხელა პენსიონერთა სასადილო, სახელად ლაზარე, სადაც ძირითადად მშენებლები ტრაპეზობდნენ. მათთან ერთად კი შეჭირვებულ მოხუცებსაც აყურებდნენ. 1999 წელს ისინი უწმინდესთან ერთად ესტუმრეს შხეფის უნარშეზღუდულ ბავშვთა პანსიონატს, რომელთანაც აქტიურად თანამშრომლობდნენ და ბავშვებისთვის საკვები პროდუქტები და საყოფაცხოვრებო ტექნიკის ნივთები დაჰქონდათ. აღსანიშნავია, რომ შალვას და მამა ნაზარის დამსახურებით პანსიონატის აბსოლუტურად ყველა აღსაზრდელი მოინათლა და ჭეშმარიტ გზას ეზიარა. რაც შეეხება არქიტექტურას, ტაძარი წარმოადგენს ჯვარ-გუმბათოვან ნაგებობას. ეს არის ქართული საეკლესიო ხუროთმოძღვრების სტილი, სადაც შენობის გეგმა ჯვრის ფორმისაა, ხოლო ცენტრში აღმართულია მაღალი გუმბათი, რომელიც ეყრდნობა 4 თავისუფლად მდგომ სვეტს ან საკურთხევლის კედლებსა და დასავლეთის ბოძებს. ტაძრის ასაგებად გამოიყენეს ქუთაისის მიდამოებში სოფელ ჭოგნართან არსებული კირქვის მადანი, რომელსაც ეკლარის ქვას უწოდებენ. სარკმლებისა და კარების გარშემო გამოყენებულია ტრადიციული ქართული ჩუქურთმები, რომლებიც მაღალი ოსტატობითაა შესრულებული. ეს ჩუქურთმები საქართველოს სხვადასხვა ტაძრის ორნამენტებიდან აღებული ესკიზების მიხედვით შეიქმნა. ტაძრის გუმბათის ყელში დატანებულია 12 სარკმელი, რაც სიმბოლურად 12 მოციქულს განასახიერებს. გუმბათზე აღმართულია სპეციალურად ჩვენი ტაძრისთვის დამზადებული 50 კილოგრამიანი სპილენძის ჯვარი. ტაძარს აქვს 2 კარიბჭე, დასავლეთიდან და სამხრეთიდან. ორივე მათგანი თაღოვანია და უხვად არის შემკული ჩუქურთმებით. ტაძრის არქიტექტორი რევაზ ჯანაშია გახელდათ. მშენებლობაში აქტიურ მონაწილეობას იღებდა მამა ზურაბ ცხვარაძე, მეტსახელად ოქროია. ის ხშირად სტუმრობდა ტაძარს და პარაკლის აღავლენდა. მიმდინარე პროცესებში ასევე დიდი წვლილი მიუძღვის დეკანოს ალექსი რეკვავას, რომელიც იმ დროს ერისკაცი იყო და აქტიურად მონაწილეობდა ტაძრის აღმშენებლობაში. ...2001 წლის 20 ოქტომბერი. ტაძრის გახსნამდე სულ 2 დღეა დარჩენილი. შალვა ტაძარს დასტრიალებს. ვინ უწყის, რაზე ფიქრობს, რა საიდუმლოს დაატარებს გულით. იქნება, სულ იქნება. საკუთარი შვილის ანარეკლს უმზერს ტაძრის მკრთალ ძარღვებში. წლის 22 ოქტომბერი. შუაღამე, 2:30. სანუკვარწუთებამდე სულ ცოტა დრო რჩება. სულ რამდენიმე საათში ტაძარი ქალაქის მთელ მოსახლეობას უმასპინძლებს. მშენებლობა ჯერ არ დასრულებული, თუმცა ბიჭები თავდაუზოგავად შრომობენ, რომ ტაძარი იდეალურ მდგომარეობაში დახვდეს პირველ მომლოცველს.
2001 წლის 22 ოქტომბრის დილას კახას ქვეყნად მოვლენის დღეს ტაძრის კარიბჭე დიდი ზარზეიმით გაიგო სენაკელებისთვის. მისმა მაღალ ყოვლადო სამღვდელოესობამ, იმჟამად ფოთის, ხობისა და სენაკის მიტროპოლიტმა გრიგოლმა ტაძარი საზეიმო დაკურთხა. ყველა ერთხმად აღიარებს, რომ უფლის ძალით შალვა სანიკიძემ შეუძლებელი შეძლო. სიბნელისა და სიდუხჭირის ჟამს, მაშინ, როცა ადამიანებს ლუკმაპურის საშუალებაც კი არ ჰქონდათ, მან მთელი ქალაქის გაერთიანება მოახერხა საერთო მიზნის ირგვლივ. ეს ტაძარი არ ყოფილა ერთი ადამიანის მიღწევა, ის მთელი ქალაქის ერთიანობის სიმბოლოდ იქცა. შალვასთვის არ არსებობდა დაბრკოლება, არ არსებობდა შიში, რამე თუ მთელი მისი არსება უფლისკენ მიისწრაფოდა. მან დათმო ყველაფერი, რაც კი გააჩნდა, რათა ღვთისა და კახას სულისთვის მიცემული პირობა შეესრულებინა. საგულისხმოა, რომ 2003 წლის 18 აგვისტოს, როცა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა იგუმენიშიო მუჯირი ახლად შექმნილი სენაკისა და ჩხოროწყუს ეპარქიის წინამძღვრად გამოარჩია, უწმინდესმა სწორედ ჩვენს ტაძარში წარუდგინა იგი მოსახლეობას. მეუფეშიო დღემდე სენაკისა და ჩხოროწყუს ეპარქიის საჭეთ მკრობელია. ტაძარს კი დღემდე დეკანოზი იოანე კუპრეიშვილი უძღვება. იმის შემდეგ მე დავითნეთ დავიწყე მუშაობა საკათედრო ტაძარში, ესეც მამაოს ძალისხმევით. შენ კახას სახელზე აშენებულ ტაძარში უნდა იყო მე დავითნე, შენ უნდა ილოცო შენი შვილისთვის და ესეც დავალება მომცა, რომ ყოველ დღე 5 წუთს ჩამაბარებ 500-ს. ტიროდი ხო იცი როგორი დადიანი ვარ, როგორი ის ვარ, მე ვერაფრით ვერავითვისებ ეხლა მე ამ სირთულეს, შენ შეძლებ მანან ამას, შენ შეძლებ და აი ეს მამაოს საწოდაობით და ჩემი კახას სიყვარულით ვისწავლე ხუცურს და დღემდე ვარ მე დავითნე და ლოცულობ ჩემი ცოცხალი და გარდაცვლილი შვილებისთვის უბრალოდ. ტაძარი აიგო. შალვამ დასახული მიზანი პირნათლად შეასრულა. მას შემდეგ სხვა ტაძრების აგებასა თუ რესტავრაციაში მიიღო მონაწილეობა. თუმცა მისი ისტორია აქ არ სრულდება. მეტიც, სწორედ აქ იშლება მისი მოღვაწეობის ყველაზე მნიშვნელოვანი გვერდი. ამის შემდეგ გადაწყვიტა მამამ, რომ ვერ კმაყოფილდებოდა, უფრო მეტი უნდა კახასთვის გაეკეთებია. და ნატმობდა, რომ ის დღე დამიდგებოდეს, რომ აი ეს სეფის კვერს ამოვკვეთა ჩემი ხელით, ჩემი კახას სულის საცხოვრებლად და ვიარა მთელი ეპარქია ზუგდიდის ეპარქიაში იღვაწა, ხონის ეპარქიაში იღვაწა, მაგრამ ვერ ისვენებდა, უფრო დიდზე ფიქრობდა და ის იყო ჩავიდა თბილისში სამებაში დაიწყო მუშაობა დახმარება უფრო სწორედ ფერებს ეხმარებოდა სეფის კვერის გამოცხობაში და რო ნახეს ამის კურწფელი გული და რო ნახეს ამის კეთილსინდისიერება გადაწყვიტა პატრიარქმა, რომ ეს ეკურთხებია ბერად. თვითონაც ჰქონდა ამის სურვილი, მაგრამ ძალიან უჭირდა ამის თქმა ჩემთვის, რომ აი აუცილებლად მე უნდა მეცა კურთხება, რომ ამ გზას დადგომოდა და მოვიდა და ერთ დღეს მეუბნება, რომ მანენა ეხლა მე შენ ძალიან დიდი ამბავი უნდა გითხრა, მე გადავწყვიტე ასე და ძალიან გთხოვ, ნუ დამაბკოლე. ძალიან ვინერვიული, აი სულ უარზე ვიყავი, აი თითქოს მთელი ღამე დავდით და ერთადერთმა სიტყვამ გადამაწყვეტია, რომ გამეშვა და მიმეცა კურთხება, გთხოვ ძალიან, რომ კახაზე შემაწირითა.
კახას უნდა შეწირო თავი და უარს მიყვიო. აბა რას ვეთყოდი ამის პირი? კარგი წადი მეუთხარი. 2002 წელს ერისკაცი შალვა სანდიკიძე სამების საკათედრო ტაძარში ბერად აღკვეცეს და სახელად მამა ამბაკუმი შეურჩიეს. ნახევარი წელიწადის განმავლობაში ის კელიაში ცხოვრობდა და ტრაპეზრად მსახურობდა. აღკვეციდან 6 თვის შემდეგ სიონის საკათედრო ტაძარში ბერდიაკვნად აკურთხეს, სადაც 3 თვის განმავლობაში იმსახურა. ხოლო 2004 წლის 21 სექტემბერს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის მიერ დიდუბის ღვთისმშობლის შობის სახელობის ეკლესიაში ხელდასხმულ იქნა მღვდელმონაზვნად და საგურამოს წმინდა ილია მართლის სახელობის მამათა მონასტრის პირველ წინამძღვრად დაინიშნა. გაცნობა მოხდა ძალიან უცნაურად. მე ჯვარის მამაში ვიყავი და პარალელურად აქაც ვიყავი. ხო და საპატრიარქოდან დამერეკეს, რომ პატრიარქი მიბარებდა და საპატრიარქოში ორი შესასვლელია. ერთი შესასვლელი არის სანაპიროს მხრიდან, მეორე შესასვლელი არის ზედა მხრიდან, რასაც ესეთი საპარადო შესასვლელი რომ ქვია და სტუმრებს საიდანაც ღებულობ. მე ჯვარის მამიდან გადმოვედი ფეხით. ხო და მაინც გავხედე ეკეთ რომ მეთქი იქნება ის კარები თუ ღია, გავბედავ და ამ კარებიდან ახლა საერთოდ ვერიდებოდი ხოლმე საპარადო იქიდან შესასვლელიდან და ეს კარებიც უცნაური იყო, არასოდეს თითქმის ღია იშვიათად რა წელიწადში ერთხელ თუ მინახავს ღია ის კარი. ხო და ნახე ეს კარები იყო ღია და შევედი ამ კარებში და ჩავდივარ და ვხედავ ეზოში დგას უწმინდესი და იმის წინ დგას ერთი კარგი ქართველი ქრისტიანი ვაჟკაცი. პირდაპირ რო შეხედავ და ესეთი აღქმა რო გაგიჩნდება. ეს იყო მამა ამბაკუმი. ეს იყო მამა შალვა. ხო და უწმინდესი ესაუბრებოდა მას. რა თქმა უნდა, რა თემაზე საუბრობდნენ მე ეს არ ვიცი. მეც რომ მივედი შორი ახლო დავდექე რომ მეთქი რომ მორჩებიან საუბარს. ხო და დავდექე ისე რომ პატრიარქს დავენახე. და რა თქმა უნდა ესე პირისპირ საუბრობდნენ და მომიწია მამა ამბაკუმი ზურგს უკან დგომა რომ პატრიარქს რო დავენახე და დამიძახა პატრიარქმა მივედი და პატრიარქმა გაგვაცნო მე და მამა ამბაკუმი ეზოში ჯვრის წინ. რა თქმა უნდა როგორც სიტუაციიდან გამომდინარე ვამბობ იმას რომ მათ ისინი მორჩენ რაღაც თემაზე საუბარს და ახლა მეუბნება მე რომ რაღაც პატარა პრობლემა არის შექმნილი ყაზბეგში ტაძართან დაკავშირებით. ჩამოინგრა სოფელ სიონში ტაძრის როგორ გეცხრათ პედესტალს რა ქვია. უკანა მხარე დასავლეთის მხარე მიწა ესეთ ადგილზეა ამაღლებულ ადგილზე და მიწა დაეძრა და ტაძარს გამოეცალა მიწა საყრდენი. ხო და მითხრა რომ უნდა წავსულიყავი და იქ უნდა შემეკეთებინა ეს. ხო და მე რომ ამას მესაუბრებ, ამას ისმეს მამა ამბაკუმი.
ხო და მამამ ბაკუმმა გამოხატა ინიციატივა, რომ ხო, კითხა პატრიარქმა, ვის წაიყვანოდა? მე ვთხარი, ვინმეს ნახავ მეთქე თქვენ ახლა იმ წუთში ვერავინ და ვერაფერი ვერ მოვიფიქრა და მამამ ბაკუმმა ვთქვა, რომ მე მაქვს გამოცდილება თქვენ უწესობა მშენებლობაში და მე გავყვებიო, ძალიან კარგია და გვაკურთხა. და წავედით ყაზბეგში. პატრიარქმა თავისი მანქანა გვათხოვა და წავედით ყაზბეგში. აი ესე დაიწყო ჩემი და მამა ბაკუმის ურთიერთობა. კახას გარდაცვალებამ მძიმე კვალი დატოვა ოჯახის სხვა წევრებზეც. მამა ამბაკუმის დედამ, ნელიმ, კახას გარდაცვალებიდან 40 დღის განმავლობაში საკვების მიღებაც კი შეწყვიტა. მამაოს თხოვნითა და მეოხებით ისიც მალევე ეკურთხა მონაზვნად, თეკლათის დედათა მონასტერში, დედა ელისაბედის სახელით. მოგვიანებით, მძიმე ავადმყოფობის გამო, ოჯახის წევრების გადაწყვეტილებით დროებით სახლში დაბრუნდა, სადაც ქალბატონი მანანაულიდა. შემდგომში კი მამა ამბაკუმის დახმარებით საგურამოში გადავიდა. მამაოს გარდაცვალების შემდეგ ის მცირე დროით დარჩა მონასტერში. აქ მასზე მამა ამბაკუმის სულიერი შვილი, მარიამი ზრუნავდა. სენაკში დაბრუნებიდან დაახლოებით 1 წელში კი დედა ელისაბედი გარდაიცვალა. ის კახას გვერდითაა დაკრძალული. მიუხედავად იმისა, რომ მამა ამბაკუმის მოღვაწეობა საგურამოში მხოლოდ 1 წელიწადითა და რამდენიმე თვით შემოიფარგლა, მან სოფელს უზომო სიყვარული დაუტოვა, რომელიც დღემდე 20 წლის შემდეგაც კი ათბობს და ასაზრდოებს საგურამოელთა სულებს. აქ მას მოფერებით მამა ამბაკოს ეძახდნენ. ტაძარში რომ მოვდიოდი, სამრეკლოს თავთან იდგა, არ ვიცი ეთყობა, ხედავდა რომ მოვდიოდი ხოლმე, სულ ესე იყო, სამრეკლოსთან იდგა და ხელები ქონდა სულ ესე გაშლილი ხოლმე და იცინოდა რაღაც აი არ ვიცი ესეთ სახით და როგორც კი ამოვდგამდი ფეხს, ესე ჩამეხუტებოდა. ანუ მთელი სოფელი დადიოდა, ყველა ასაკის ხალხი დადიოდა. დიდი ტრაპეზიც იმართებოდა, მამა ტარიელი ჩვენთან ხშირად იყო წირვალოცვაზე. მერე მისი თავისი ხორციელი მამაც ჩამოიყვანა ჩვენთან ტაძარში, ბატონი კარლო ბაბუა და აქ ყავდა ხოლმე თავისთან. დედა ელისაბედის შემდეგ უკვე ცოტა მოგვიანებით პერიოდში და თხოვდა ხოლმე რომ დედაოს მიმიხედეო და ესე გამყავდა ხოლმე კელიაში, არ ვიცი, აი დიდი სულიერი კავშირი იყო ჩემს და მამა ამბაკომს შორის და დიდი სიყვარული. მაშინ საგურამოში პირველი ტაძარი ახალი აშენებული იყო და მამა ამბაკო მოვიდა. მღვდელზე საუბრისას წმინდა ილია მართალი ასეთ სიტყვებს ამბობს. კაცის გულს ერთი ნახვითვე თავისკენ მიიბრუნებდაო. მამა ამბაკო მოსვლისთანავე მიიპყრო ადამიანთა გულები, დიდებული გარეგნობა ჰქონდა. ძველ ბერებს მოგვაგონებდა, ქართული სახე, ბიბლიური პატრიარქების მსგავსი თმაწვერი და ძალიან მეტყველი თვალები. გარეგნობა ძალიან ბევრს ნიშნავს, მოძღვრისა განსაკუთრებით და სწორედ მღვდელმონაზონი ამბაკუმი იყო ასეთი. ნაღდი ბერული გარეგნობის მქონე, ზომიერად მკაცრი იყო და ძალიან მოწყალი. ვერ და არ გაუთამამდებოდი, განსაკუთრებულ მოკრძალებას გრძნობდი, როდესაც მას ესაუბრებოდი. ძალიან უყვარდა ბავშვები და ბავშვებსაც ძალიან უყვარდათ იგი. შემდეგ ჩვენს გაზეთში ერთ-ერთმა მამა გარდაცვლულმა ბიჭმა დაწერა კიდეც. თქვენ მხოლოდ სულიერი მამა კი არ იყავით ჩემი, ხორციელ მამობასაც მიწევდითო. სოფელი ტაძრისკენ დაიძრა, ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით. ვისაც მანამდე არ უვლია, ყველა მივიდა ღვთის სახლში. მამა ამბაკო გახდა მთელი სოფლის მოძღვარი. გულით დიდ კიულს დაატარებდა. მისი გული ყველას და ყველაფერს იტევდა. მხოლოდ სიკვდილი ვერ დაიტია. იყო ნოემბრის გიორგობა. ჩვენ წირვა ჩავატარეთ
ერთად. ეს არის 2005 წელი. ერთი წლის გახსნილია სამების საკათედრო ტაძარი და ჩვენ თითქოს ძალიან ხშირად დავდიოდით, იმიტომ რომ პატრიარქისთვის და მთელი ქვეყნისთვის და ჩვენი სამშობლოსთვის ეს იყო სადღესასწაულო დღეები. რომ სამების ტაძარი და ხშირად მივდიოდით ხოლმე და ვესწრებოდით ჩვენს წირვას. და ეხლა რა კი გიორგობა იყო და ჩვენს აქ ბევრი ლოცველი აპირებდა მოსვლას. აქ ჩავატარეთ წირვა და წირვის დამთავრების შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ მიუსწრებდით აქედან, რომ წავსულიყავით სამებაში და პატრიარქი გვენახა და გიორგობა მიგვერლოცა. აი რა გზას თქვენ გამოიარეთ ახლა. მე მყავდა მანქანა ოპელი, ხო და ჩავჯექით. და წავედით. შორტაშორის მინდა გითხრათ, რომ მე მაშინ დაახლოებით 20 წლის მოძღვარი ვიყავი. მამა ამბაკომე 1 წლის მოძღვარი იყო. 1-2 წლის. და მე ესეთი განცდა მქონდა, რომ მამა ამბაკომე იყო 20, 30, 40 წლის მოძღვარი და მე მასთან შედარებით ვიყავი ახლად ნაკურთხი მოძღვარი. ესეთი განცდა მქონდა, იმიტომ რომ თვითონ მამა ამბაკომი ძალიან სულიერი ადამიანი იყო და იმის გვერდში ყოველთვის თავი პატარა და უმცროსი მეგონა. არა მარტო ასაკობრივად, სულიერად ვამბობ. ხო და ჩვენ წავედით. და მამა ამბაკომს აწუხებდა გული ხშირად. რას მომენტში ესე მოიკიდევდა ხოლმე ხელს, აი ეს ასე არ დაიდა. ესე მიიჭერდა და ყოველთვის ვეკითხებოდი, არაფერი. ყველაფერზე არ აქცევდა ყურადღებას. ხო და აი აქ რო ჩავდივართ ამ თავდაღმართზე. მე საჭესთან ვიჯექი და თვითონ გვერდზე მიჭდა. შენ ჯვარგზელი. ხო და ძალიან ემოციური კაცი იყო და ლაპარაკობდა რაღაცა ისეთი ჩავდივარ აქ და რაღაცა აი იმას აგრძნობ რა, აი ას დისკომფორტს აგრძნობ, ვერ ვისვენებ რა. რა ხდება არ ვიცი და გავხედე მამაოს და ესე საზურგეზე იყო მიყუდებული და სახეზე იყო გაშავებული. და ეყურებოდა. ხო და მივხვდი რომ გული რო აწუხებდა აქედან გამომდინარე. მაგრამ ვერ დავიჯერე ის რაც გავიფიქრე. იმ ეჭვი შემეპარა რომ მეთქი არა ესე არ იქნება. რა თქმა უნდა სადღაც წავიდოდი აქვე მოვატრიალე, წამოვედი და ხალხი ჯერ კიდე ეზოში იყო, როდესაც კარგი ამინდი იყო. და ჯერ კიდე ეზოში. და რომ მოვედი მანქანა აი ქვე დავაყენე სამრეკლოს წინ. თან მე მაინტერესებს ახლა სხვისი აზრი. იმიტომ რომ მე რაც ნახე თავს არ უჯერებ. ახლა მეთქი სხვები რას მეტყვიან და მე დავჯექი სკამზე. და ამოვიდე გალობლები და თქვენს ის რაც სინამდვილეში მოხდა. 2005 წლის 23 ნოემბერს, გიორგობა დღეს, წიწამურის გზაზე. მამა ამბაკუმა ღვთივ განისვენა. მას სიცოცხლეშივე უანდერძა სოფელს, რომ ტაძრის ეზოში დაეკრძალა.
ის გახლდათ პირველი, ვინც საგურამოს ილია მართლის სახელობის ტაძრის გვერდით დაკრძალეს. ერთმა ცხოვრობს და კლდესავით კაცი იყო. აი ამ ეს ქვა იმას აგავს სხვათა შორის, ესეთი ძლიერი და ესეთი მამა ამბაკონი. მისი ძეგლი ეს არის, აი ეს ბუნებრივად, რაც ეს ქვა არის, ესეთი იყო მამა ამბაკონი. ესეთი ძლიერი და ერთმა აცხოვეს. უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ბრძანებს, მაგრამ დაუსრულებელი არც ფერის ცვალება იყო უფლისა და არც ჯვარცმა. თაბორსა და გოლგოთას მესამე მთა მოსდევდა, მთა ამაღლებისა. თურმე არც მამა ამბაკუმის სახელი ყოფილა შემთხვევითი. ავაკუმ, არამეული ენიდან მომდინარე ეს სიტყვა უფალს ჩახუტებულს, უფალს მირქმულს აღნიშნავს. გამოსახულება, რომელსაც ახლა ხედავთ, ტაძრის აღმოსავლეთ კედელზეა განთავსებული. ეს არის ჯვარი, რომელიც შალვამ საკუთარი ხელით ამოკვეთა ტაძრის ქვაზე. ჯვარი, რომელიც დარჩენილი ცხოვრება ასე ღირსეულად ატარა საკუთარ გოლგოთამდე. ეს ამბაკოს ჯვარია. წლები გადის. დრო იცვლება. იცვლებიან ადამიანებიც. თუმცა ოსტატის სახელი 1000 წლეულებს დაითმეს. ქმნილება მისი კი საუკუნო მაგალითად დარჩება, როგორც მებრძოლი სული ამბაკუმისა. უფალი იესო ქრისტე ბრძანებს, რომელმან წარიწკმიდოს სულითვის ჩემთვის, მან პოვოს იგი. წმინდა სამება მინებოს, რომ თითოეული ადამიანის სიცოცხლე ქმედითი აღსრულება იყოს ამ დიდებული სიტყვებისა.